Stumari Pikissacci. მოგესალმებით კიდევაც ხელ, როგორც უკვე რამდენიმე წუთის წინ გითხარით, ჩვენ ვიწყებთ საუბარს ახალგამოცემაზე, ახალ წიგნზე, ღმერთი ბუნება ადამიანი, პოლიტოლოგი და წიგნის შემდგენელი ლევან ლორთქიფანიძეა და ის დღეს ჩვენი სტუმარია. გამარჯობა ლევან, მადლობა რომ მოგწანით ჩვენ. მოგესალმებით, დიდი მადლობა დაინტერესებისთვის. დიდი მადლობა თქვენ. თვითონ თემა ისეთია, ბევრი რამე განმარტება საჭიროებს ხოლმე ასე დროს, იმიტომ რომ კონკრეტულად ასეთი მიმართულებით განათლება ადამიანს თუ არ აქვს, ძალიან ბევრი რამე აბნევს და ვერ ხდება ხოლმე, თუნდაც რაღაც ტერმინებიც კი აი წიგნზე რაც არის პირდაპირ დაწერილი, თქვათ ეკოთეოლოგიური წერილები გლობალური კრიზისის შესახებ, ხო? ესეც კი უკვე დაფიქრებას იწვევს, აქ ჩერდები ადამიანი თუ არ იცი რა არის ეკოთეოლოგიური წერილები, შესაბამისად უკვე გიჭირს გაიგო რაზე შეიძლება შიგნით იყოს საუბარი. მოდი განმარტებები დავიწყოთ, ამიტომ მიმართულება რომ მივცეთ ჩვენ საუბარს. ძალიან კარგი შეკითხვა. მოდით თვითონ განმარტოთ, რას გულისხმობთ ჩვენ ტერმინში გლობალური კრიზისი. ჩვენ ფიქრობთ, რომ 21 საუკუნეში დედამიწა უამრავი კრიზისის წინაშე დგას. მაგრამ უპირველეს ყოვლისა აღსანიშნავი არის კლიმატის კრიზისი და სოციალური კრიზისი, რომელიც თქვათ ტანჯავს უამრავ ადამიანს. კლიმატის კრიზისი ყველა მიცით, რასაც ნიშნავს, ხო? კლიმატის ცვლილება იწვევს უამრავ ბუნებრივ კატასტროფას და უამრავი ადამიანისთვის ხელმიუწვდომელი ხდება სუფთა ჰაერი, სუფთა წყალი, სუფთა ნიადაგი, ნორმალური სასიცოცხლო გარემო. სოციალურ კრიზისში კი გულისხმობთ იმ უთანასწორობას, სოციალურ უთანასწორობას, რომელიც დღეს მსოფლიოში არსებობს. თქვენ იცით, რომ გლობალური ჩრდილოეთი, ანუ დასავლეთი ევროპა და ამერიკა გაცილებით უფრო მდიდარია, რამდენიმე ათეულჯერ უფრო მდიდარია ვიდრე ღარიბი ქვეყნები სამხრეთში და სამხრეთის ქვეყნები კიდე უფრო მეტად იტანჯებიან ხოლმე აი ამ კლიმატის კრიზისის შედეგებიდან გამომდინარე, ვინაიდან ღარიბები არიან. არ მოკლედ აი ამ კრიზისების შესახებ არის ეს წიგნი, ხოლო რაც შეეხება ეკოთეოლოგიას, აქ სიტყვები გვეუბნება, რომ აქ ამ წიგში ძირითადად არის თავმოყრილი წერილები, ეკოლოგიური და სოციალური შინაარსის წერილები, რომელთა ავტორები არიან ან რელიგიური ლიდერები, ან რელიგიის თეორიტიკოსები, ან საერთოდ აი ამ სულიერ სამყაროსთან დაკავშირებული ადამიანები. მაგალითად, თქვენ სხვადასხვა დროსა და ეპოქაში და სხვადასხვა კონფესიის წარმომადგენლები. თქვენ ჩვენ წიგში მაგალითად გადააწყდებით თითქმის ყველა ძირითადი ქრისტიანული კონფესიის ლიდერს ან წარმომადგენელს. იქნება ეს თქვათ სოფლიო მართლმადიდებელი პატრიარქი ბართლომე, იქნება ეს რომის პაპი ფრანცისკე, ანგლიკანური ეკლესიის მეთაური ჯასტინ უელბი და სხვები და სხვები. უამრავი ავტორი არის ამ წიგში თავმოყრილი და გარდა ქრისტიანებისა, რა თქმა უნდა, შედარებით მცირე დოზით, მაგრამ ამ წიგში თქვენ წაიკითხავთ სტატიებს აი ამ გარემოსდაცვით კრიზისთან დაკავშირებით, რომელთა ავტორები არიან თქვათ იუდეველები, ისლამის წარმომადგენლები, ასევე სხვადასხვა აღმოსავლური რელიგიის ლიდერები, ბუდისტები, დაოისტები და ასე შემდეგ. მათი წილი ძალიან მცირეა ძირითადად ქრისტიანული მიმართულება აქ ამ წიგში, მაგრამ ისინიც წარმოდგენილნი არიან. და მოკლედ ჩვენ გვინდა იმის თქმა, რომ ღმერთი მწვანეა. ღმერთი არის გარემოსდამცველთა მხარეს. ღმერთი არის იმ ადამიანების მხარეს, ვინც სოციალური სამართლიანობისთვის იბრძვის და რელიგია და რელიგიური საკითხი არ უნდა იყოს ჩვენი აზრით მხოლოდ რაღაც აი ამ შავრაზმელების და რადიკალების და ულტრაკონსერვატორების, ასე ვთქვათ, საჯილდაო ქვა. ეს წიგნი ამის შესახებ არის, თუ როგორ აძლიერებს, რა არგუმენტებს აძლევს წმინდა წერილი და სხვა წმინდა წიგნები ნებისმიერ იმ ადამიანს, რომელიც ცდილობს, რომ გარემო დაიცვას და სოციალური აკეთებს ფოგამისტე, რადგანაც ასეთი სხვადასხვა კონფესიის თუ სხვადასხვა ხედვის და დამოკიდებულებების მატარებელი ადამიანების ნაზრებს ნახულობ წერილების სახით გადმოცემულს. მართალია ჩვენ თითქოს ერთ ისეთ ღირებულებაზე ვსაუბრობთ, რაც წესით შავი და თეთრია და სოციალური თანასწორობა იქნება თუ კლიმატური ცვლილება და ეს პრობლემა თითქოს გასაგებია, მაგრამ ამ სხვადასხვა დროს და სხვადასხვა კონფესიის ადამიანებიც თანხმდებიან ერთი და იმავე წერენ თუ ერთ გამომრიცხავ აზრებსაც ხვდებით? მართალი ხართ, რა თქმა უნდა, საერთო ჯამში ძირითადად თანხმდებიან ამ საკითხზე და ყველა მიიჩნევს და განსაკუთრებით ქრისტიანები მიიჩნევენ, რომ დედამიწა, ეს ჩვენი საერთო სახლი არის ღმერთის საჩუქარი, მადლი,
ანუ ისეთი საჩუქარი, რომელიც არ დაგვიმსახურებია და მაინც გადმოგვცა ღმერთმა. ეს კი გვავალდებულებს, რომ ვიყოთ, როგორც პატრიარქი ბართლომე ამბობს, ევქარისტიული არსებები, ანუ მადლიერი არსებები. მოგეცა მადლი, საჩუქარი დაუმსახურებლად, შესაბამისად შენი ამოცანა, შენი მიზანია, რომ მას გაუფრთხილდე, ის შეინახო, ის დაუბრუნო უკან ღმერთს მომავალი თაობებისთვის შემონახვის სახით. აი ეს ხაზი ლეიტმოტივად გაზდევს მთელს წიგს და თითქმის ყველა ავტორს, რომ საერთო სახს შენახვა, გაფრთხილება ჭირდება. მეორე საერთო ხაზი, რომელიც ყველა რელიგიას აერთიანებს, აი ამ წიგში და აი ამ წერილების თვალსაზრისით, გახლავთ მოწოდება ზომიერებისკენ. ჩვენ ვცხოვრობთ ეპოქაში, როდესაც ადამიანები მაქსიმალურად იყენებენ იმ რესურსებს, რომლებიც გვაქვს, ხო? მაქსიმალურად თქვათ ვიღებთ სხვადასხვა საბადოებიდან გარკვეულ ციაღისეულს, მაქსიმალურად დაწყებული ყოველდღიურობაზე. რა თქმა უნდა, ყოველდღიურობასაც, მაგრამ აქ გლობალურ საკითხებზე ალაპარაკი, აი უფრო მეტად გლობალურ აქტორებზე, აი ეკონომიკური აქტორები იყენებენ ყველა რესურს ერთბაშად, აქ და ახლა მოგებისთვის, სიხარბიდან გამომდინარე და ეს ციგნი მოუწოდებს ხო სწორედ აი ამ სიხარბის მოთოკვისკენ, ზომიერებისკენ და ღვთისშესაქმის შენახვისკენ და მომავალი თაობებისთვის გადაცემისკენ. მაგრამ რა თქმა უნდა, დისკუსიებიც არის ამ ციგში, მოსაწყენი რომ არის მისი წაკითხვა და რაღაცა ისეთი ლოზუნგის შინაარსი არ ქონდეს. მაგალითად, ციგნის დასაწყისშივე არის ცნობილი ამერიკელი ისტორიკოსის ლინ ვაიტ ჯუნიორის სტატია და ეს ავტორი ამტკიცებდა რას იცით, რომ ქრისტიანობა არის ანთროპოცენტრული. ანუ ქრისტიანობა თქვა, რომ ადამიანი არის აი ამ სამყაროს გვირგვინი და ადამიანს მიცა ყველაფრის უფლება, რომ რაც უნდა გაუკეთოს თქვათ დედამიწაზე მცხოვრებ არსებებს, რესურსებს, ბუნებას და ასე შემდეგ. და ეს ავტორი ადანაშაულებს სწორედ აი ამ მოძღვრებას, ქრისტიანობას და დასავლეთს იმაში, რომ მან ასე ვთქვათ, აი ესე უყაირათოთ გამოიყენა ღვთის მიერ მოცემული საჩუქარი და გაბატონდა დედამიწაზე არსებულ რესურსებს. მაგრამ ამავდროულად თქვათ, არიან სხვა ავტორები ციგში, საკამათო ხედვაა ცოტა. კი, საკამათო ხედვაა და ეკამათებიან კიდე ჩვენ ციგში. ლინ ვაიტ ჯუნიორს და ეუბნებიან, რომ ესე მარტივად არ არის საქმე, პირიქით ეს იყო არასწორი ინტერპრეტაცია თქვათ, აი ამ ქრისტიანული დებულებების, რომ აი ყველაფერი შეგიძლია ერთბაშად გამოიყენო, გაანადგურო და სხვას არაფერი არ დაუტო. და აი ესეთ დისკუსიებსაც ხვდებით ჩვენ ციგში, მაგრამ აი მე მაგალითად განსაკუთრებულ ღირსებად მიმაჩნია ამ ციგნისა ის, რომ აქ თავმოყრილია ეკოთეოლოგიური შინაარსის სტატიები, რომლებიც ქართველმა ავტორებმა დაწერეს. მაგალითად ციგში შეხვდებით განუმეორებელი, უდიდესი ქართველი სულიერი მოღვაწის, იმერეთის ეპისკოპოს გაბრიელის წერილებს. გაბრიელ კათალიკოსის, გაბრიელ ეპისკოპოსის ქადაგებები საზოგადოებისთვის ცნობილია, მაგრამ ჩვენ ამოვარჩიეთ რამდენიმე, რომლებიც უკავშირდება თქვა ცხოველებთან მიმართებით ადამიანის დამოკიდებულებას, როგორ უნდა იზრუნოს ადამიანმა პირუტყვზეც კი და მისი წამება, მისი დასჯა, მასზე საკუთარი ჯავრის ამოყრა, რომ დიდი დანაშაულია ღვთის წინაშე. ამას ქადაგებდა 19 საუკუნის ბოლოს იმერეთის ეპისკოპოსი იმერელ გლეხებს შორის და ესეც ასე ვთქვათ მნიშვნელოვანია. აქვს ეს კონტექსტი გასწორებული, ხდებით დროის როდის ხდება ეს, სად არის საუბარი და რა სოციალური შევეცადეთ, აი დიდი ისე დღეს რომ ამაზე საუბრობთ გასაგებია, მაგრამ აი იქ აი ჩვენც მაგითი ვართ ახმთოვანებული, რომ აი ეს არ კარგავს, ხო, ეს ქრისტიანული ღირებულებები თავის ფას რომელ ეპოქაშიც არ უნდა ვიყოთ. და თუ მოაზროვნე ადამიანთან გვაქვს საქმე, ის აი თანამედროვე ტენდენციებს 19 საუკუნეშიც აღმოაჩენს და წამოწევს წინ. ზურაბ კაკაბაძე, დიდი ქართველი ფილოსოფოსი, რომელმაც ქართულ ფილოსოფიურ აზროვნებაში ალბათ პირველმა დააყენა დღის წესრიგში ადამიანისა და ტექნიკის ურთიერთობის საკითხი, ბუნებისა და ადამიანის ურთიერთობის საკითხი. აი ზურაბ კაკაბაძის სტატიაც გვაქვს აქ გამოქვეყნებული, ნაირა გელაშვილის ცნობილი ტექსტი, საქართველოს წვანთა მოძრაობის მანიფესტად ქცეული ტექსტი, ტექნოკრატია, ეკოლოგია, პოეზია, იბეჭდება აქ ხელახლა გადამუშავებული სახით. ილიას უნივერსიტეტის პროფესორი თამარ გრძელიძე, რომელიც მუშაობს თქვათ თეოლოგიაში გარემოსდაცვის საკითხების ანალიზზე და წარმოჩენაზე,
მისი სტატია. ამ წიგნის შემდგენელი და სულის ჩამდგმელი გახლავთ ბატონი დავით ადეიშვილი, რომელიც გახლავთ ავტორი ესეთი ტექსტისა ქრისტიანული ეკოსოციალიზმის შესახებ. აი რა გადაკვეთა არსებობს ქრისტიანობას, მწვანე იდეოლოგიასა და სოციალიზმს შორის. აი ესეთი დოქტრინა აქ ჩამოყალიბებული და ის ისიბეჭდება აქ. ასე რომ ჩვენ არ ვუყურებთ მხოლოდ დასავლელ ავტორებს, ან ავტორებს, რომლებიც გადმოვთარგმნენ, ხო? ჩვენ ქართული ორიგინალური ტექსტებით არის შედგენილი მარტო თუ არის რამე შემაჯამებელი კიდე ორიგინალური ტექსტები თქვენს მიერ, ან არ ვიცი, რომელიც რაღაცნაირად არის წინა სიტყვაობა ქალბატონი ნაირა გელაშვილის, რომელიც ორიგინალურია და ეს ქართველი ავტორების ტექსტები მთლიანად ორიგინალურია ამ წიგნებისთვის შექმნილი, მაგრამ ისე კოლოსალური მუშაობა იქნა გაწეული ამ წიგნის შექმნაზე, იმიტომ რომ წარმოიდგინეთ 30 ტექსტი არის თარგმნილი სხვადასხვა ენებიდან, ინგლისურიდან, გერმანულიდან, რუსულიდან და სხვადასხვა თარგმნელის მიერ. მე საჭირო იყო ამ ტექსტების თქვა სისტემატიზაცია, საერთო ენობრივი ქოლგის ქვეშ მოქცევა და ასე შემდეგ. ასე რომ მაეს მიზანიც აქ მიღწეულია და მე მგონია რომ ქართულ მკითხველს მიეცემა საშუალება რომ დაფიქრდეს იმაზე, რაც სოფლიოში ხდება. ჩვენ რატომღაც დაგვჩემდა ეს რაღაც პროვინციული აზროვნება იმ გაგებით, რომ მარტო ჩვენ საკითხებზე ვფიქრობთ. აი უშუალოდ ჩვენ რაც გვაწუხებს და გგონია რომ აი გლობალური კრიზისები ჩვენი საქმე არ არის. ამაზე დიდმა ქვეყნებმა იმსჯელონ, დიდმა სახელმწიფომ იმსჯერო არა და გლობალური კრიზისი უნივერსალურია, ყველა საკითხია და აი ესეთი ციგნების გამოცემით და წაკითხვით მე მგონია რომ ჩვენ ხვდებით აი იმ სოფლიო ტენდენციების ნაწილი და ნამდვილი მცველები დედამიწისა, როგორებიც უნდა ვიყოთ წინამდებ. კი, ბევრია სალაპარაკო ამაზე და ხო, თითქოს ყოველთვის ასეა ხოლმე ასეთ თემებზე, როცა საუბრობ, თუ თითქოს ყველაფერი ვიცით, მაგრამ არასდროს არ ფიქრობთ ამაზე. კი, თან ხვდებით, თითქოს ახალი რა, კი, ესეა, მაგრამ არაფერს არ ვაკეთებთ ან უბრალოდ ვიცით და არც არცოდნას ვიყენებთ და არც ამაზე ვლაპარაკობთ და არც თაობებს ვლაპარაკებით. ან ვიღაც სხვის მოვალეობად მიგვაჩნია. ჩვენი საქმე არ არის სხვა მიფიქროს, სხვა მაიტკიოს თავი ამ საკითხებს. კიდევ ერთ ავტორს ვახსენებ, თქვენი აზრით, აი თქვენი ნებართვით, აი ძალიან დიდი ავტორი არის და დასავლეთში ყველა იცნობს მას, ბატონი ფრიც შუმახერი. ეს არის გერმანიაში დაბადებული და მერე ბრიტანეთში მოღვაწე ეკონომისტი, რომელმაც შეიმუშავა ესეთი კონცეფცია სახელწოდებით small is beautiful, პატარა მშვენიერია. და მთელი კონცეფცია ამ კაცისა აგებული არის შეხედულებაზე, იმის თაობაზე, რომ არ არის აუცილებელი მეგაპროექტების განხორციელება, არ არის აუცილებელი გრანდიოზული ჩარევები ბუნების ციახში, დედამიწის რიტმში, არ არის აუცილებელი, თქვათ, მდინარეების დაგუბება, რაღაცების აფეთქება ციაღისეულის მოპოვებისთვის. ის მოგვიწოდებს ჩვენ, რომ დაკმაყოფილდით მცირედით, რაც არის აუცილებელი სიცოცხლისთვის. და ნუ მოითხოვთ ზედმეც, ნუ შეეცდებით, რომ აი სილამაზე დაინახოთ აი ამ გრანდიოზულ, თქვათ, ტექნოკრატიულ პროექტებში, შეეცადეთ, რომ ერთ მდინარეში, ერთ ყვავილში, ერთ, თქვათ, ეკოსისტემაში, აი იქ აღმოაჩინოთ სამყაროს მშვენიერება. და აი მისი სტატიაც, რომელსაც სახელწოდება ბუდისტური ეკონომიკა, თარგმნილია და შესულია ამ წიგში. და აი მაგალითად მე მგონია, რომ ბევრ ჩვენგანს დააფიქრებს აი შრომის კონცეფცია, აი როგორ ესმის შრომა ფრიც შუმახერს. ჩვენ ხო როგორ გვესმის შრომა, რომ აი უნდა ვიშრომოთ, ვიღაცა მოგებას მიიღებს, საწარმო იმუშავებს და ხო, არის აუცილებელი ბოროტება შრომა, ხო? რომ შეგვეძლოს რომ არ ვიშრომოთ და შემოსავალი ისე გქონდეს, და დავჯდებოდით, კარგად ვიქნებოდით, რაღაც სხვას გავაკეთებდით. და აი ფრიც შუმახერი ფიქრობს, რომ შრომას აქვს სამი ფუნქცია. პირველი, თვითრეალიზება, ადამიანმა რომ საკუთარი თავი გამოხატოს, საკუთარი თავი იპოვოს. მეორე მთავარი ფუნქცია აქვს, რომ გადაალახოს ეგოცენტრიზმი, გააცნობიეროს, რომ ის ასე ვთქვათ, სხვებისთვის საჭიროა, საერთო სივრცის ნაწილია, რაღაც კოლექტივის ნაწილია. და მესამე ფუნქცია აქვს ის, რომ ელემენტარული პირობები უზრუნველყოს ადამიანის ცხოვრებისთვის, რომ აი small is beautiful, მცირე მშვენიერია, ამ კონცეფციით კბობა მოახერხოს ადამიანმა. და აი შუმახერი ამბობს, რომ ამ პრინციპებზე უნდა მოვაწყოთ
ჩვენი ეკონომიკაც და არა იმ სიხარბეზე და რესურსების მაქსიმალური ათვისების პოლიტიკაზე, რომელსაც დღეს ჩვენ თავ სოფლიოში აღმოსავლეთში თუ დასავლეთში ვაწყდებით ხოლმე. ასე რომ ბევრ ახალ ფანჯარას ხსნის ეს წიგნი და მოგიწოდებთ, რომ ყურადღება მიაქციოთ და ადატოთ თქვენი მახვილი თვალის მიღმა. წიგნი იქნება უკვე ხელმისაწვდომი, რამდენადაც ცოტა ხანში იქნება ყველგან ხელმისაწვდომი, სადაც წიგნებს ყიდულობენ ხოლმე ადამიანები. კი ბატონო, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ ჩვენ საუბრობით გამოცემაზე. ღმერთი ბუნება ადამიანი და ჩვენი სტუმარი იყო წიგნის შემდგენელი და პოლიტოლოგი ლევან ლორთქიფანიძე. მადლობა საუბრისთვის. ჩვენ ვაგრძელებთ ტრადიციებს და მუდმივად ვეძებთ სიახლეს. უკვე 99 წელი ერთად, ერთ ტალღაზე. საქართველოს რადიო.